ამ ვიდეოში საუბარი მინდა კუთხის ბისექტრიზაზა მოყვფ წერტილებზე, მაგრამ სანამ მაგას დავიწყებ, მინდა რომ კარგად დავაზუსტო, რა ზია საუბარი, როცა ვამბობთ მანძილ წერტილიდან მონაკვეთამდე ან წერტილიდან წრფემდე ან წერტილიდან სხივომდე, ან ასე შემდეგ. ანუ როცა მაქვს მაგალითად ერთი წერტილი ა, ხო? თუ მაქვს მეორე წერტილი, სხვაგან ავიღე ცოტა მეორე წერტილი ბ, თუ მაქვს და მეუბნებიან ამათ შორის მანძილი, მარტივია, შევაერთებ ესე მონაკვეთით მომრჩა ეგ არის 32-ის manzili, ხო? მაგრამ რას ნიშნავს manzili a'-ლიდან, მაგალითად, b, c მონაკვეთამდე? ანუ რომ მეუბნებიან manzili, იქნება ამას მეკითხები, ნუ ეხლა რატო გადავკეთე, არ ვიცი, მაგრამ იქნება მეკითხებიან ამ manzils-ს, ან იქნება მეკითხებიან აი ამ manzils-ს, ან იქნება მეკითხებიან აი ამ manzils-ს, ანუ როგორ გავიდო? როცა ვსაუბრობთ წერტილიდან, მაგალითად, მონაკვეთამდე manzil-ზე ან ეს გინციფე იყოს რაც გინა იყოს. საუბრობთ ამ წერტილიდან ამ მონაკვეთზე მართობის დაშვებაზე. ანუ მართوبي უნდა დაუშვა და ეგ არის manzili აქეთან აქამდე. და უმოკლესი manziliა. მაგითომ დავარქვით manzili აქეთან აქამდე. ანუ როცა მეუბნებიან ერთი ფიგურიდან მეორე ფიგურამდე manzils, როცა მეუბრებიან იპოვე მაგალითად, ხო? მეუბნებიან უმოკლესი manzili იპოვე. უმოკლესი manzili არის მართობს რომ დაუშვებ, აი ეგ manzili. ახლა რა თქმა ის მაინც და მაინც ეს თან უმოკლესი. ანუ თქვაც აკ რაღაც დავი, დ' წერტილია, დ' წერტილი მოვაქვს, ხო? ნებისმიერი სხვა წერტილი რომ მოვაიღო, მაგალითად აკრო მოვაიღო f წერტილი და ეგეთიდან ანカムდრო რომ დაუშვა რაღაც მანძილი, ხო, მონაკვეთის რომ შევარტო adf. ეგერ<unused2123> ჩანს რომ მარტი სამკუთხედია იგიო და რადგან მარტი სამკუთხედი მოვაქვს, af ჰიპოტენუზა გამოდის და ცალსახად ესე იგი ad-ზე მეტია. და ნებისმიერი სხვა წერტილიც რომ მოვიღო, ანუ d-სგან განცხვებული წერტილი რომ მოვიღო bc მონაკვეთზე, ხო? ყველა ვარიანტიში, მაშინ შემიძლია ვაჩვენო, რომ ავაგებ მარტი კუთხეს სამკუთხედს, სადაც ეგ განსხვავებული წერტილი და ა მონაკვეთით რომ შეერთდებიან მოგცომენ ჰიპოტენუზას როგორც ამ და f-მა მოგცეს ახლა და a და d ამ დროს იქნება ერთ-ერთი კათეტი უბრალოდ და ყოველთვის ნაკლები იქნება ჰიპოტენუზაზე შესაბამისად მოკლედ მართობს თუ დაუშვებ წერტილიდან რაღაც მონაკვეთამდე ეგ იქნება უმოკლესი მანძილი ამ წერტილიდან ამ მონაკვეთამდე ну, chẳng đây არის შემთხვევები, როცა წერტილიდან ვერ უშვებთ მონაკვეთზე მარტოbs და ამ შემთხვევაში ამ წერტილიდან მონაკვეთის უახლოვეს ბოლომდე მანძილი იქნება თვითონ ამ მონაკვეთამდეც უმოკლესი მანძილი. კაი, ბატონო, და ახლა მოდი შეუდგეთ ბისექტრისებზე და ასეთ შემდეგებზე საუბარს. მოდი, პარემ ცოტა, კარგი რომ გამოვიდეს, ზუსტად გავაოლებ ამ ყოველფერს, რომ მეორე აღარ ვიზულო. ესე იგი, თქვაც, თქვაც, გვაქვს ესეთი სიტუაცია. ორი რამის ჩვენ ვაკია რმინდა უпростоრად მინდა რომ ორი სხვადასხვა გზით ვაჩვენო დაახლოებით ერთი და იგივე რამ. ახლა პირველი რასაც ვაჩვენებ არის რომ თუ ბისექტრიზაზე მაქვს რაიმე ნებისმიერ წერტილი, მაშინ ეს წერტილი აი ამ სખીვებიდან, მოდი ვთქვათ რომ ეს არის სખીვები, ხო? შემიძლია მონაკვეთები იყოს ამ წრფებ, მაგრამ ამჯერად სખીვება დავიღებ. მ აიცი კუთხეს ყველაზე საბაზისოთ სખીვებით განმარტავთ მახოლმე და ამიტომ განმარტავენ ხოლმე. მოკლედ რას ვამბობდი რომ თუ ბისექტრიზაზე მაქვს რაიმე წერტილი, ხო? მაშინ ეს წერტილი აუცილებლად თანაბრად არის დაშორებული ორივე ხივიდან. მოდი დავარქვათ უცებ სახელები ამ ყველაფერს, რომ ცოტა გაგვიმარტიოს საქმე. ესე იგი, მოდი ეს იყოს ა, ბ და ც, ხო? ABC, ესე იგი, ა ბ-ს ხივიდან ბ-ც-ს ხივი გვაქვს. და კუartz აი ეს ესეც პრინციპი შესაძخيვი იყოსა ისე შეგვიძლია ცხადია მონაკვეთი იყოს ანაც გაგვიხარდება ის მაგრამ მოდიoverline მსخيებზე გუკონდეს ყველფერე და მაშინ ეს განსაზღვროთ როგორც რაღაცა აბც დ ხო ბდს ხივი იყოს ეს ეხლა მე ამ ბდს ხივზე ავიღებ ნებისმიერ ნებისმიერ ე წერტილს ნებისმიერ უშნო ე წერტილს არა უფრო ნორმალურ ე წერტილს აი ესე და რადგან ბისექტრიზაზეა ეხლა დავამთკიცებ пром дашорებული თანაბრად იქნება ამ სખીებიდან ოღონდ ცოტა ცუდად გილასავიღე იმიტომ რომ a1c' લેფთან ახლოს ამოდი ცოტა სხვა განავირაფ ვთქვაც აი აქ იყოს მაინც რომ რომ არ დაგვაგვაბნიოს ნახაზმა მერე მაგითੋਂ ცოტა მოვახშორე ამათ. კაი ბატონო ეხლა როგორ უნდა დავამტკიცო ეს? ავდგები და 2v აა სખીვზე დავუშვებ martobs e'დან ესე იგი ეს არის martobi და ესეც არის martobi. აი ესეც არის მარტოვი. დაუკვირდით, ახლა მოდი დავარქვათ ჯერ ამ შეხედვის წერტილებს დავარქვათ სახელები. ესე იგი, ვთქვათ, ეს იყოს m, ეს იყოს uh, e uh, n. ახლა დაუკვირდით, რომ შეوادგინეთ ორი სამკუთხედი. ერთი არის EMB და მეორე არის ANB. თუ ვაჩვენებთ, რომ ეს სამკუთხედები ტოლია, მაშინ გვიჩვენებიან, რომ გვიჩვენებია, რომ აი ეს დაშვებული მართობებით ტოლია, ანუ E-დან მანძილი B-ს ხივამდე ტოლია E-დან მანძილი B-ცეს ხივამდე. ახლა როგორ უნდა ვაჩვენოთ რომ ეს სამკუთხედები ტოლია? Ну, დაუკვირდეთ ესეთ რამეს. პირველი რიგში ეს მონაკვეთი BE მონაკვეთი ორივე სამკუთხედისთვის საერთო, ხო? BE მონაკვეთი საერთოა, ამიტომ გამოდის რომ შესაბამის კუთხებად შესაბამის გვერდებს დრო განვიხილო ეს BE მონაკვეთი ორივე სამკუთხედისთვის, ეგენი ერთმანეთის ტოლია. აი ბატონო შემდეგ მომდევნო ნავიჯი რა შეიძლება გადავდგა საიმისოდ რომ ვაჩვენო რომ EMB და ENB ერთმანეთის ტოლია. განმარტების თანახმად რა ვიცი მე. ვიცი რომ სખીვი BE, つეიგი. მოდი anf-ს დავწერ. B აა BD- დავარქვი. B ნუ BE-ს შეიძლება დავარქვა, მაგრამ BD სખીვი რასაკეთებს? შუაზე ყობს შუაზე ანუ მოდი შუაზე ყოფს არა არამატემატიკური ჩანაწერია ესე იგი BD ღივი ABC კუთხის კუთხე ABC-ს ბისექტრიზა. ანუ ნიშნავს რომ აი ეს ორი კუთხე, ეს კუთხე და ეს კუთხე ერთმანეთის ტოლია. ან სხვაგაზიროდ რომ თქვათ აა AB ანუ მოდი MBA კუთხის MBA კუთხის და და nbe კუთხის nbe კუთხის ზომები ერთმანეთის ტოლია. პირيكي და ჩემებს და ჩემეწერა ebm-ი და მაგრამ არ მნიშვნელობა აქვს. მთავარი არის რომ თუ ვიტყვი mbs, მაშინ უნდა თქვა nb, თუ ამბობ ebm-ს უნდა თქვა ebn. უბრალოდ ვთქვი რომ ეს ორი კუთხე ერთმანეთის ტოლია. ეხლა დაუკვირდეთ ესეთ რამეს. რომ აქ ეს კუთხე მართვებულია, იმიტომ რომ მართوبي დაუშვი bn-ზე ანალოგიურადაც მარტი კუთხე მაქვს, იმიტომ რომ ME არის მართობი დაშვებული BA-ზე. და მაშინ რა გამოვიდა რომ ამ ორ სამკუთხედში ეს კუთხე, ეს კუთხე და ეს გვერდი ერთმანეთის ტოლია. ანუ მე შემიძლია დავწერო რომ სამკუთხედი EMB EMB ტოლია, იგივე კონგრუენტულია სამკუთხედისა ENB ENB და საიდან გამომდინარე კონტრა კონტრა გვერდი ესე იგი კუთხე კუთხე გვერდი და ამ გამომდინარე ამიტომ უბრალოდ და ესე ვიზამ ეს აი აქედან გამომდინარე აი აქედან გამომდინარე კარგი ბატონო ესე იგი ვაჩვენოთ რომ ეს ორი სამკუთხედი ერთმანეთის ტოლია თუ ეს ორი სამკუთხედი ერთმანეთის ტოლია მაშინ მონაკვეთი მ ე ტოლი იქნება მონაკვეთისა მონაკვეთისა ე ნი იმიტომ რომ შესაბამისად ა გვერდები ერთმანეთის სტოლი უნდა იყოს, სტოლ სამკუთხედებში. ამიტომ ეს და ეს ერთმანეთის სტოლია და მორჩა გათავდა და მომთקיცეთ რომ თუ ბისექტრიზაზე არის რაიმე წერტილი, მაშინ ეგ წერტილი თანაბრად დაშორებული B-ს ხივიდან და B-ს ხივიდან. კარგი ბატონო. ახლა მოდი შევobrნოთ სიტუაცია და მეორე არის ზუსტად აი ეს რასაც ვამბობდი, რომ ისო დაუხაზოთ რაღაც ხივი. ცოტა უფრო დიდი გამოვიდა, მაგრამ არაუშავს, კარგი. არ ვერჩი არაფერს. ისე რაღაც კუთხე გვაქვს, სამი ნაწილში, ხივები არ არის აქ თავდარი. რაღაცა კუთხე გვაქვს ისე. ოღონდ ამჯერად პილიქითა სიტუაცია. ვიცი რომ მაქვს რაღაცა წერტილი, თქვა თავი წერტილი A იყოს და ვიცი რომ ეს წერტილი E თანაბრად არის დაშორებული ორივე ხივიდან. ესე იგი, აქედან ეკავამდე მანძილი ტოლია აქედან ეკავამდე მანძილის. ეს არის მართობი, ესეც არის მართობი. ეს მანძილები არის ერთმანეთის ტოლი. მოდი ისე უწებ დავარქვათ სახელები. ეს იყოს ა ეს იყოს ვ და ეს იყოს ც და ახლა რა მინდა რომ დავამტკიცო, ახლა მინდა დავამტკიცო რომ თუ ავიღე ისეთი წერტილი რომელიც თანამბრად არის დაშორებული ასეთი კუთხის ორივე ხივიდან, ან ორივე მონაკვეთიდან სულ ერთი. მაშინ აუცილებლად ბისექტრიზაზე იქნება ეს წერტილი. მოდი ახლა ვაჩვენოთ ეგ. სიამძურეში ეს კიდე უფრო მარტივი არის და ამას მოახერხებთ ასე. მოდი შევახერხოთ ბ და მ. და ისევ და ისევ იგივე სამკუთხედები განვიხილოთ. ამიტომ ისევ ამ წერტილსთან დავარკვათ M და ამ წერტილსთან დავარკვათ N და ესეთ რამეს დაუკვირდეთ, რომ EMB და ENB სამკუთხედებისთვის, თავის და რა შეხედე როგორც წეგანულ ჩვენეთ, ეს არის საერთო გვერდი, ხო? და რა გამოვიდა, რომ EN-ი უდრის EM-ს და EB ორივე საერთო აქვს, ანუ ორი გვერდი ერთმანეთის ტოლი აქვს და თან რადგან მარტო კუთხას სამკუთხედები არიან, ესე იგი პირდაპირ შეგვიძლია ძალიან მარტივად პითაგორას თეორემითაც კი დავინახოთ, რომ პითაგორას თეორემით დავინახოთ, პითაგორას თეორემითაც კი რა შუაშია. პითაგორას თეორემით დავინახოთ, რომ მესამე გვერდიც, ანუ BM და BN ერთმანეთს სწორად ექნებათ. იმიტომ რომ EN-ი უძრეს M-s, ჰიპოტენუზა 2:1-ია აქ, კათეტი 2:1-ია აქ, ესე იგი მეორე კათეტიც 2:1-ი ექნება, ანუ ეს გვერდი ტოლი გამოდის ამ გვერდის. ესე იგი, გამომდინს, რომ გვერდი, გვერდი, გვერდი ნიშნით ტოლობის ნიშნით, ან მეორენალით კიდევ შემეძლო გვერდი-გვერდი-გვერდის ნაცვლად გამომეყინებინა ეგრეთ წოდებული R, Y, RSH RSH პოსტულატი, რომელიც იმის ნაცოდ რომ სამი გვერდი გამოვიყენო, იყენებს იყენებს მართკუთხედის გვერდს და ჰიპოტენუზას, მაგრამ ჩინასაც პრინციპი იგივე არის ზუსტად. moglut amnishnit amtolobis nishnit pirdapir gamogdis rom samkutkhedi esferi chotom umbezdda samkutkhedi emb tolia igive kongruentuliya samkutkhedi enbsi enbsi samkutkhedis nishani da moizqda da es ras nishnavs radgan tolis samkutkhedebi maqs mashin magati ticheuli shesabamisi kutkhrebis tsqvili tolia anu sqvarodrom tkvat kutkhe mbe m b e ანუ მაგის ისო ამასაც ვთქვა ტოლი არის ტოლი არის კუთხისა n b e n b e ანუ ეს კუთხე ამ კუთხის ტოლია და თუ ეს კუთხეები ტოლია გამოდის რომ მონაკვეთი b e ზუსტად შუაზე ყופს ესე იგი a b c კუთხეს და ამიტომ მართლაც m-მდეoverlineობს თორმე ბისექტრიზაზე ნუ ეს შეიძლება უბრალოდ მე გავაგზელო და სწ휘ვი იქნება ან რაც მინდა ის იქნება მაგრამ მთავარი ის არის რომ ბისექტრიზა არის აი ეს მონაკვეთი APC კუთხის